სოფელ ჭალაში მეჩეთთან მინარეთის დაბრუნების საკითხი აქტიურდება. მუსლიმები მშენებლობის ნებართვის მისაღებად ბოლო ეტაპს გადიან. დღეს უნდა იყოს პასუხი, ესე იგი, ჩვენი განცხადება დაკმაყოფილდა თუ არა. ქრისტიანები კი ირწმუნებიან, რომ საქართველოს არცერთ სოფელში მინარეთის აღმართვას არ დაუშვებენ. ვინც ამას გასცემს, ამის დაბრუნებაზე ნებართვა. ძალიან რთულ პოზიციაში ჩაიგდებს თავის თავს. დაბრუნდება თუ არა ჭელის მეჩეთთან დასაწყობებული მინარეთი ორი ურთიერთ გამომრიცხავი დაპირების ფონზე. და რაც გადაწყვეტენ ადიგენის ადგილობრივ ხელისუფლებაში, სადაც ორი საპირისპირო შინაარსის განცხადება დევს. თანხმობა არის იგი და ჩვენ გადავიდეთ ერთ-ერთი ორი სახლი. უყურეთ პარასკევს 20 საათზე სამხრეთის კარიბჭეს გადაცემაში კვირის აქცენტი.